და რო გკითხოთ, ქეთი ეგიდუნაშვილი სამკურნალოა, თურმე მას პრობლემები აქვს ტვინზე და ამ შემთხვევაში უკვე საზოგადოება, რომელიც ჩემთან ერთვება და რა თქმა უნდა ისინი ცდილობენ, რომ კარგი კომუნიკაცია დაამყარონ და ბევრი რეიტინგი აიწიონ და მიიღონ სარგებელი, გადადიან და შემდეგ უკვე ყველამ კარგად გაიგო მთელმა საქართველომ, ევროპამ და რუსეთმა, თუ ქეთი ეგიდუნაშვილის შურით რამდენი საზოგადოება იხრჩვება ბოღმაში. რადგან ნახეთ, ქეთი ეგიდუნაშვილმა მიაღწია ამხელა რამეს, რომ მან მოიპოვა მსოფლიოში ლიდერობა და ყველა ადამიანისგან პატივისცემა და თანადგომა და გვერდში დგომა. ის ხალხი, რომელიც პადერშკას უკეთებს ჩემს მეგობრებს, ახლობლებს და სტრიმერებს, ეს არის ჩემი ხალხის ძალა. რატო სხვაგან არ არის ამდენი ხალხი? პასუხი მინდა გავიგო. როდესაც ჩემთან შემოდის მძინარესთანაც კი 3000 და 5000 კაცი იყო მაყურებელი და ასევე 20,000 კაცი მიყურებდა, ინაწილებს სტრიმერების საზოგადოება ჩემი ლანძღვით, ჩემი ჰეითერებს იძენენ ბევრს, მეგობრებო, და ამით სარგებლობენ, რომ ხალხის მასა გადაიყვანონ და იქით რეიტინგი აწიონ და ქეთი ეგიდუნაშვილი ათრიონ და ამცირონ, ყველანაირი შეურაცხყოფა მიაყენონ, რათა ჩაძირონ და თვითონ ავიდნენ მაღალ საფეხურზე და მათ გამოიყენონ ქეთი ეგიდუნაშვილის ლაივები. ასეთი მიმართებით ვსაუბრობ უკვე, რომ გაიგოს მთელმა სახელმწიფომ. ამავდროულად ქეთი ეგიდუნაშვილის გარეშე არაფრები არ არიან. ვინც არ უნდა იყოს, საქველმოქმედო ლაივია, ქეთისთან მორბიან. რამე დაგეგმილი თამაშია, ქეთისთან მორბიან. ამ ყველაფერში ვინ არის და ამ დროს ლაივს ურეპორტებენ. როგორ უნდა აღვნიშნო ამათი სიყვარული და თანადგომა, მე ზოგიერთებზე მაქვს საუბარი, რომლებიც მე გვერდში დავიყენე, პატივისცემა გამოვიჩინე, სითბო, სიყვარული და მათი არ ვნეხები მათ ხარჯებს, არ არის ჩემი განსასჯელი, ვინ რამდენი სარგებლობს TikTok-ზე და TikTok-ის პლატფორმაზე, მაგრამ რით ვერ დაიღალეთ, რომ ბოღმითა და ბოროტებით ივსებით ქეთი ეგიდუნაშვილს, რომ ბევრი ხალხი უჭერს მხარს. დაამტკიცეთ და აღიარეთ ეს ყველაფერი, რომ თქვენ ქეთის დონეზე ვერ დადგებით. ბევრი შეურაცხყოფები, ბევრი ლანძღვები, ბევრი თრევა მაქვს, ბევრი ბოდიშებიც ვიხადე, მაგრამ მთელმა საქართველომ იცის, რომ ქეთი ეგიდუნაშვილი იყო სტრიმერი, ძლიერი პიროვნება, საიდანაც აქვს ბევრი ხალხის ჩართვა და ბევრი საზოგადოების ყურება. ყველგან უნდათ ქეთი ეგიდუნაშვილი. ქეთი ეგიდუნაშვილის გარეშე ლაივი არ უნდათ.